ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია უპასუხებს ახლა მოამბის შეკითხვებს. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშიდობის მადლობა მოდავისთვის. ქალბატონ თამარ, დღეს არსებული მონაცემებით 402 დადასტურებული შემთხვევა, აქედან 95-ია გამოჯამრთელებული. არის თუ არა იმ გათვლების ფარგლებში ეს მაჩვენებელი, რაზეც აქამდე საუბრობდით და რამდენად და რა შემთხვევაში შეიძლება გქონდეს შემთხვევების არაპროგნოზირებადი მატება? ეს მაჩვენებელი 402 შემთხვევა ჯერ კიდევ საბედნიეროდ რჩება იმ კეთილსაიმედო პროგნოზის ფარგლებში, რომელზედაც ჩვენ მოდელირების დროს საუბრობდით და მუშაობდით, თუმცა რა თქმა უნდა, გეომეტრიული პროგრესიის ზრდის რისკები კვლავაც რჩება. ჩვენ ამგვარი ტენდენციის შენარჩუნების შესაძლებლობა მოგვცა სწორედ იმ სოციალური დისტანცირების ღონისძიებებმა, რაც ქვეყანამ განახორციელა დღემდე, რაშიც ჩვენ დღესაც ვრჩებით და ამდენად დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ მაქსიმალურად მივყვეთ ამ წესებს, არც ერთი წუთით არ მოვადუნოთ ყურადღება და სიმკაცრე ამ ღონისძიებების განხორციელების თვალსაზრისით, რათა შევინარჩუნოთ ამგვარი ტენდენცია ეპიდემიის ეტაპობრივი და ნელი განვითარების და თავიდან ავიცილოთ ის პიკი, რომლითაც ყველას ძალიან გვეშინია იმ მიზეზებიდან გამომდინარე, რომ პიკმა და ძალიან სწრაფმა ზრდამ შეიძლება უბრალოდ გამოიწვიოს ბლოკირება სისტემური და პასუხის გაცემა გახდეს ძალიან რთული. აღდგომის დღესასწაულის წინ გამკაცებულმა შეზღუდვებამ და თუნდაც საეკლესიო რიტუალებში მოქალაქეების მინიმალურმა ჩართულობამ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ეპიდვითარებაზე თქვენი შეფასებით? რა თქმა უნდა, რისკი ამ შემთხვევაში მომატებულია და ჩვენ ვემზადებით მომატებული რისკის შემცირებისთვის. ის შედეგი, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, ეს არის 2 კვირის წინ გატარებული სოციალური დისტანცირების ეფექტი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ სულ მცირე 2 კვირიან პერიოდებზე ვსაუბრობთ, როდესაც ინტერვენციას შემდეგ შედეგი ექნება 2 კვირის დაგვიანებით. ანუ დღეს, როდესაც ჩვენ გვქონდა თავშეყრა, მართალია შედარებით ზომიერად და წესების დაცვით სააღდგომო დღესასწაულში მონაწილეობის პროცესში, აი ამის შედეგების მოლოდინი უნდა გქონდეს დაახლოებით 10 დღის 2 კვირის შემდეგ. ამდენად ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედაც რომ სოციალური დისტანცირების ღონისძიებების კიდევ უფრო გამკაცრება იმისთვის, რომ ის გადაცემა უკვე საზოგადოებაში, თუ ეს გადაცემა უკვე დადგა და თუ მოხდა გარკვეული გავრცელება ინფექციის თავშეყრის ადგილებში, კიდევ შემდეგ მეტად აღარ გავრცელდეს და ამდენად მაქსიმალურად აი სწორედ ეხლა მომდევნო 2 კვირა იქნება კრიტიკული იმ თვალსაზრისით, რომ სწორედ ეხლა აქვს მნიშვნელობა, განსაკუთრებული მნიშვნელობა სოციალურ იზოლაციას და დისტანცირებას იმისთვის, რომ თუ კი ადგილი ქონდა ინფექციის გავრცელებას, მისი შემდგომი გადაცემა უკვე საზოგადოებაში არ მოხდეს და სწორედ ეს არის ის გამოსავალი, რომელიც ჩვენ აგვაცილებს თავიდან ეპიდემიის მასიურ გავრცელებას საზოგადოებაში. ამდენად მომდევნო 2 კვირა არის განსაკუთრებით კრიტიკული და სოციალური დისტანცირების ზომები უნდა დავიცვათ მაქსიმალური სიზუსტით და მაქსიმალური დამყოლობა უნდა გქონდეს იმ რეკომენდაციებზე, რასაც გვეუბნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. არ უნდა ვეუბნოთ ქალბატონ თამარ იმ შეზღუდვების შერბილებას და გაუქმებას, რაც აქამდე იყო, ანუ ამ შეზღუდვების 10 დღის ვადის გასვლის შემდეგ უნდა ველოდოთ, რომ კიდევ გახანგრძლივდება შეზღუდვები? ჩვენ მომდევნო 2 კვირა, როგორც გითხარით, გვაქვს განსაკუთრებით საყურადღებო იმ თვალსაზრისით, რომ თავიდან ავიცილოთ ის გავრცელება, რაც შესაძლოა უკავშირდებოდეს გასულ შაბათ-კვირას თავშეყრის ადგილებში ინფექციის გავრცელებას. ამდენად მომდევნო 2 კვირა იქნება მაქსიმალური სიმკაცრის. შემდეგ იმის დამიხედვით, თუ ეპიდემია როგორ გავრცელდება და ამისთვის სპეციალური სამეცნიერო საზომები არსებობს, რაც გვეუბნება, რომ აი ეპიდემიის გავრცელების ამ ტენდენციის პირობებში შესაძლებელია ან არ არის შესაძლებელი სოციალური დისტანცირების ზომების გამკაცრება ან შერბილება, აი ამის მიხედვით უკვე მიიღება შემდეგი გადაწყვეტილებები იმაზე, თუ რამდენად იქნება შესაძლებელი განსხვავებული შედარებით შერბილებული ზომების შემოღება, მაგრამ ჯერჯერობით მაქსიმალური სიმკაცრე გჭირდება. ქალბატონ თამარ, იმ შემთხვევაში თუ ეს ტენდენცია ვერ შენარჩუნდება, რამდენად მზადაა საქართველოს ჯანდაცვის სექტორი და არის თუ არა ის ყველაზე უარესი სცენარი, რაც შეიძლება იყოს? გასულ კვირას სპეციალისტებმა რეკომენდაციების შეუსრულებლობის შემთხვევაში იტალიის განმეორებაც არ გამორიცხეს. რამდენად მზად არის ჩვენი ჯანდაცვის სექტორი?
ეხლა მართალი გითხრათ, მე არც მინდა დაუშვა იმის ალბათობა, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც აუცილებელია და ყველანაირი პირობა არსებობს იმისთვის, რომ სოციალური დისტანცირების ზომები მაქსიმალურად შენარჩუნდეს და ის რაც აქამდე გაკეთდა, რაღაცა მიზეზის გამო არ შენარჩუნდება, რადგან ეს არის ისევ ჩვენ ხელში და თითოეულ მოქალაქეს შეუძლია დაიცვას სოციალური დისტანცირების ის წესი, რომელიც ვიცით, რომ უნდა დავიცვათ. ამდენად უბრალოდ არც მინდა თეორიულ ვარიანტშიც კი განვიხილო ის სცენარი, როდესაც ჩვენ რატომღაც არ დავიცავთ ამ წესებს და დაველოდებით იმას, თუ რამდენად გაუძლებს ჯანდაცვის სისტემა პიკთან დაკავშირებულ შემოტევას. რაც შეეხება ჯანდაცვის სისტემის მზაობას, ჯანდაცვის სისტემა დიდი ხანია ემზადება იმისთვის, რომ სისტემას კონდეს შესაფერისი პასუხის საშუალება. თუმცა, როგორც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, ეს პასუხი შესაძლებელია იყოს ეფექტური იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სოციალური დისტანცირების შედეგად მივიღებთ ეპიდემიის ეტაპობრივ და ნელ გავრცელებას. რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ჩვენ სისტემას, არამედ ყველა სისტემას, ნებისმიერ სისტემას გაუჭირდება მოსალოდნელი პიკის გადატანა, თუ ეს პიკი იქნება უკონტროლო. ამდენად, კვლავაც ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჩვენ გავუძლოთ, რეალურად გადავიტანოთ ეს ეპიდემია, არის პრევენციის ის ზომები, რომელსაც დღეს ვახორციელებთ და რომელიც ბოლომდე უნდა დავიცვათ. მზაობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მობილიზებულია პირველადი ჯანდაცვა, მობილიზებულია ჰოსპიტალური ქსელი და დღეს უკვე 24 საავადმყოფო, როგორც კოვიდის და ცხელების კლინიკა, ესე არის იდენტიფიცირებული, ასევე 16 საავადმყოფო რაიონულ დონეზე სრულად მობილიზებულია ცხელების მქონე პაციენტების მისაღებად, ისევე როგორც ბევრი სხვა დიდი კლინიკა, ვისაც პრეტრიაჟისთვის თუმცა გალბატონ თამარ, იყო საუბარი იმასთან დაკავშირებთ, რომ რეგიონებში კლინიკების საავადმყოფები არ არიან შესაბამისად მზად. გარკვეულ რეგიონებში დიმიტრი ხუნდაძეც საუბრობდა ამასთან დაკავშირებით. როგორია დღეს მდგომარეობა ამ რეგიონებში? რეგიონებში ჩვენ რაიონულ დონეზე გვაქვს მცირე ზომის საავადმყოფოები. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება 15 საწოლიანმა ან 25 საწოლიანმა საავადმყოფომ რეალურად გაუძლოს მასშტაბურ შემოტევას პიკის ფაზაში იმ შემთხვევების, რომელიც შესაძლოა გავრცელდეს და დადგეს, თუ კი ჩვენ ისევ და ისევ არ დავიცავთ ამ სოციალური დისტანცირების წესებს. იმ რაიონულ ცენტრებში, სადაც ორი საავადმყოფოა, ერთი საავადმყოფო გადაკეთა ცხელების კლინიკად, რომელიც მხოლოდ ცხელებიან პაციენტებს მიიღებს, თუმცა არის ბევრი რაიონული ცენტრი, სადაც ერთადერთი საავადმყოფოა და ეს ერთადერთი საავადმყოფო კვლავაც საჭიროა იმისთვის, რომ მოსახლეობას აქვს სხვადასხვა სომატური პრობლემა, რომელსაც სამედიცინო ჩარევა ჭირდება და ამ საავადმყოფოებმა უნდა გააგრძელონ ფუნქციონირება ჩვეულებრივ რეჟიმში. მონიტორინგის შედეგების შედეგად გამოიკვეთა ისიც, რომ ზოგიერთ ადგილზე საჭირო იქნება დამატებით ეს ეგრეთ წოდებული პრეტრიაჟის, ანუ წინასწარი შეფასების ზონის მოწყობა, იქნება ეს კარვის სახით თუ რაღაცა დამატებითი ნაგებობის სახით, სადაც სიცხიანი პაციენტის შეფასება მოხდება სწრაფად, იმისთვის, რომ შემდეგ გადამისამართეს ცხელების ან რეგიონულ დონეზე კოვიდის კლინიკებში. ეს არის სქემა, რომელსაც ჩვენ მივყვებით და ინფექციის კონტროლის კუთხითაც ბევრს მუშაობთ მცირე ზომის რაიონულ კლინიკებთან, რათა უნებურად, როდესაც პაციენტი თვითდინებით ბუნებრივად მიმართავს ამ კლინიკას და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, ხომ არ არის ამ შემთხვევაში კორონავირუსული ინფექცია, თუ კი სიცხე აქვს პაციენტს ან რომელიმე სხვა დაავადება და მაინც ვიყოთ ფრთხილად. ამდენად ინფექციის კუთხით მზაობაზე ბევრს მუშაობთ და ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა. გალბატონ თამარ, რომელ რეგიონშია დღეს ყველაზე რთული ვითარება? გულისხმობ როგორც ინფიცირებულთა რაოდენობას, ასევე კავშირების დადგენის თვალსაზრისით. რეგიონების შემთხვევაში ჩვენ განსაკუთრებული დატვირთვა მაინც მოდის თბილისზე და დიდ ქალაქებზე. თბილისი, ქუთაისი, ბათუმი. ეს არნიშნავს იმას, რომ რეგიონულად ესე გვაქვს განაწილებული კოვიდის შემთხვევები, შეიძლება ყველა რეგიონში აღმოცენდა ერთეული შემთხვევა და ჩვენ დღემდე გვაქვს უფრო მეტი იმპორტირებული შემთხვევები, რომელიც აღინიშნა ან კარანტინში მყოფ პირებში, ან ქვეყანაში იყო შემოუტანილი და ეს პაციენტები ჯერაც აგრძელებენ მკურნალობას, ესე რომ გითხრათ, რომ ლოკალიზებული ეპიდემიის სახით იყო ის მკაფიო მატება ნაკლებად, თუმცა იცით, რომ ცნობილია ქობულეთის კლასტერის შესახებ, ასევე ცნობილი იყო მარნეულის კლასტერი და დღეს მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა ბოლნისის მუნიციპალიტეტში, უკვე მერამდენიმეჯერ მიმდინარეობს იქ თერმული სკრინინგი, ანუ ციკლურად ეს უნდა რამდენჯერმე ჩატარდეს თერმული სკრინინგის შემდეგ PCR-ით გამოკვლევა გუშინ ძალიან დიდი რაოდენობა
მასალის იქნა აღებული PCR ტესტირებისთვის ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან. საბედნიეროდ შემთხვევების დიდი უმრავლესობა არის უარყოფითი, მაგრამ ეს არ იძლევა დამშვიდების საფუძველს და სრულად უნდა მოხდეს ამ რეგიონის შესწავლა. შემდეგი 2 დღე კიდევ დაეთმობა სკრინინგს და განმეორდება ეს პროცესი 1 თვის განმავლობაში რამდენჯერმე უნდა შესრულდეს ესეთი პროცედურა. ეს არის ადგილობრივი ეპიდრიაგირების სქემა, რასაც ჩვენ გამოვიყენებთ სხვა მუნიციპალიტეტებში, სადაც კი ამის საჭიროება იქნება. ყველამ ვიცით, ქალბატონ თამა, რომ შიდა გავრცელება დაწყებულია. თქვენი შეფასებით, რამდენად კონტროლირებადია დღეს შიდა გავრცელების მაჩვენებელი ქვეყანაში? ჩვენ სტატისტიკას თუ შევხედავთ, შიდა გავრცელების მაჩვენებელი კონტროლირებადია, ამას უჩვენებს ნელა მზარდი ციფრები და ასევე ის ინტერვენციები, რომელიც ჯერ კიდევ შესაძლებელი არ განხორციელდეს, ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა კონტაქტი გამოვიკვლიოთ და მოხდეს სრული შესწავლა თითოეული ახალი შემთხვევის, ეს ჯერჯერობით შესაძლებელია, თუმცა როგორც სხვა ქვეყნებში ამის გამოცდილება უჩვენებს შემთხვევების მატებასთან ერთად იმის რისკი, რომ უკვე ყველა კონტაქტის გამოკვლევა ამდენად საფუძვლიანად ვეღარ მოხდება, რა თქმა უნდა, არსებობს ამდენად ისევ და ისევ უნდა ვეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ ამგვარი ზრდის ტემპი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ კონტროლის ხარისხი იქნება უფრო მაღალი და ჩვენ თავიდან ავიცილებთ ეპიდემიის პიკურ ზრდას. ბოლო დროს ხშირად საუბრობენ თავად მედიკოსებში ინფიცირების მომატებულ რისკებზე. ეს გამოწვეულია ეს უსაფრთხოების წესების დარღვევით თუ არასათანადო აღჭურვილობით და რა დამატებით ზომებს იღებს თქვენი უწყება, რომ ექიმების დაავადების რისკები იყოს მინიმალური? სამედიცინო პერსონალი ამ შემთხვევაში არის ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ და ჩვენი მთავარი აქცენტი და ყურადღება არის სწორედ მიმართული იქამდე, რომ პირველ რიგში სამედიცინო პერსონალს ჰქონდეს ყველა ის საჭირო აღჭურვა, რაც არის მოწოდებული თავდაცვისთვის და ეს დღეს ქვეყანაში საკმარისი რაოდენობით არსებობს. ძალიან ბევრი უწყება სახელმწიფო სამთავრობო უწყება ჩაერთო იმ პროცესში, რომ დროულად ჩამოსულიყო მარაგები ქვეყანაში და საბედნიეროდ დღეს მოხერხდა საკმარისი მარაგების მობილიზება და სამინისტრო ანაწილებს ამ მარაგებს ცენტრალიზებულად პირველ რიგში იმ კლინიკებში, ვინც მონაწილეობს ამ პროცესში და ასევე სხვა კლინიკებში შეძლების დაგვარად გარკვეული მარაგები ამ კლინიკებს თავადაც ჰქონდათ. მეორე ეს არის უკვე პირადი დაცვის საშუალებების სწორი გამოყენება. რა თქმა უნდა, ყველა სამედიცინო პერსონალი ინფორმირებულია, ტრენინგი გავლილი აქვს და იცის, როგორ უნდა მოხდეს სწორად ამ აღჭურვილობის გამოყენება, თუმცა დატვირთული რეჟიმის, დაძაბულობის, გადაღლილობის და ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინებით შეიძლება მაინც გარკვეულ მომენტში იქნას დაშვებული შეცდომა ამ აღჭურვილობის მოხმარებასთან დაკავშირებით. ეს არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომელიც აღწერილია ბევრ ქვეყანაში და რამაც გამოიწვია სამედიცინო პერსონალის დაინფიცირება. ამდენად ჩვენი რეკომენდაცია აქაც არის ის, რომ სამედიცინო პერსონალს ჰქონდეს მუშაობის ადეკვატური რეჟიმი, რომ თავიდან ავიცილოთ გადაღლა და გადატვირთვა იმ პერსონალის, ვინც COVID კლინიკებში და ასევე ცხელების კლინიკებში მუშაობს და რა თქმა უნდა, ასევე მუდმივი ტრენინგები ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრის ვებგვერდზე არის ძალიან კარგი ვიდეო მასალა, რაც ჩვენ გავრცელებული გვაქვს და ასევე მიმდინარეობს სხვადასხვა სახის ტრენინგები და ადგილზე ვიზიტები ყველაზე მნიშვნელოვანია კლინიკებში და ვფიქრობ, რომ ეს გაგრძელდება მუდმივად, რადგან ერთჯერადი სახით ამის ჩატარება საკმარისი არ არის და ეს არის მთავარი დაცვის საშუალება, რაც ჩვენ სამედიცინო პერსონალის ამ სიტუაციაში დაცვის საშუალებას მოგცემს და ასევე მინდა აღვნიშნო ძალიან მნიშვნელოვანი ონლაინ კონსულტაციის სისტემა. პირველადი ჯანდაცვა არის მთავარი ფრონტის წინახაზი, რაც ყველა შემთხვევაში უნდა დავიცვათ, ისევე როგორც სასწრაფო გადაუდებელი დახმარების ექიმები, ამდენად თუ უკიდურესი აუცილებლობა არ არის, ოჯახის ექიმი ბინაზე არ მიდის და ჩვენ ამამოქმედეთ და კარგად მუშაობს ონლაინ კონსულტაციის სისტემა, რომელიც დაკავშირებულია 112 ზარებთან და მოქალაქეს, რომელსაც აქვს რესპირაციული სიმპტომები, თვლის, რომ მაღალი რისკი აქვს COVID-ის, სჭირდება კონსულტაცია, მას შეუძლია დაარეკოს 112-ზე, მისი ზარიგა და მისამართება ოჯახის ექიმთან და ოჯახის ექიმი მას გაუწევს ძალიან მაღალ კვალიფიციურ ონლაინ კონსულტაციას და ეს მექანიზმი კარგად მუშაობს და არის ერთ-ერთი დაცვა ასევე. არა მხოლოდ იმიტომ არის ეს კარგი, რომ პაციენტს ექნება საშუალება, რომ მიიღოს კონსულტაცია ასე დაუყოვნებელ რეჟიმში, არამედ ექიმებისთვისაც არის დაცვის კარგი საშუალება. თუ არ არის აუცილებელი ექიმთან ვიზიტი, ჯობს რომ გადავიდეთ ონლაინ მექანიზმებზე და ამით ვიხემძღვანელოთ ამ პროცესში. გასაგებია. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ აგრესიულ ტესტირებას, რომელიც რამდენიმე დახურულ დაწესებულებაში უნდა დაიწყოს, ხომ არ დასუსტდა უკვე როდის და რა ჯგუფებში ჩატარდება ეს ტესტირება?
ტესტირების შესაძლებლობები ჩვენ დღეს გვაქვს ბევრად უფრო მეტი, ვიდრე 2 კვირის წინ თუნდაც ჰქონდა. ჩამოვიდა ის ტესტები, რომელსაც ველოდით. PCR ტესტების მარაგი შეივსო და ასევე ფართოვდება ლაბორატორიული ქსელი. ჩვენ უკვე მზად გვაქვს კონკრეტული გეგმა და სამშაბათიდან PCR ტესტირება შემოერთება ახალი კერძო ლაბორატორიები, რაც მნიშვნელოვნად გააფართოვებს ქსელს და ასევე შეამცირებს იმ დროს, რაც ჩვენ გვჭირდებოდა ტესტების აღებაზე და პაციენტს დიდხანს არ მოუწევს დაყოვნება ჰოსპიტალში. ვიდრე ის მიიღებს პასუხს. ასევე უკვე ფართოდ არის გამოყენებული ანტისხეულების ტესტები, რაც იძლევა უკვე მე-6 დღიდან ინფექციის მიმდინარეობის გამოვლენის საშუალებას. ამ ტესტებსაც ივიყენებთ უკვე ცხელების კლინიკებში, ასევე COVID კლინიკებში სამედიცინო პერსონალის ტესტირება დავიწყეთ, ასევე თავდაცვის სამსახურებში გამოვიყენეთ ანტისხეულ ტესტები, ასევე სწრაფი ანტიგენ ტესტები და პირველი სამიზნე ჯგუფი მაინც არის სამედიცინო პერსონალი. სასწრაფო გადაუდებელი დახმარების სამსახურში დავიწყეთ ახლა ტესტირება დაახლოებით 4500 თანამშრომელია იმ სამსახურში დასაქმებული და პირველი 1000 პაციენტი, 1000 ექიმი და სხვა სამედიცინო პერსონალი გაივლის ტესტირებას აი ამ დღეებში კვირის ბოლომდე დასრულდება ეს ტესტირება და ასევე მოხდება მათი მოცვა შემდგომ უკვე ამ ტესტებით. ტესტების ხელმისაწვდომობა მნიშვნელოვნად იზრდება, ოქროს სტანდარტი რჩება, რა თქმა უნდა, PCR ტესტირება, მაგრამ კარგია ის, რომ PCR ტესტირების დროც ჩვენთვის შემოკლდება, იმის გამო, რომ გვაქვს უკვე CFAD-ის მიერ მოწოდებული ტესტი, GeneXpert-ის საშუალებით ხდება ამ ტესტის გამოყენება. კარგია ძალიან 45 წუთია მისი დრო და ჯერ მხოლოდ ცოტა რაოდენობა გვაქვს 1500 კარტრიჯი ჩამოვიდა ქვეყანაში საცდელი პირველი გამოყენებისთვის და შემდეგ უკვე პერსპექტივაში გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ეს ტესტებიც მეტი იყოს ქვეყანაში და კარგია, რომ GeneXpert-ები ბევრი გვაქვს დაახლოებით 47 ბევრ რაიონული დონის კლინიკაში და უკვე ადგილზე შეეძლებათ კლინიკებს დაუყოვნებლივ ამ ტესტის ჩატარება, რაც ძალიან დაეხმარებათ როგორც შემთხვევის ადრეულ დადგენაში, ასევე დიფერენციულ დიაგნოსტიკაში, რაც მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ. გასაგებ მედიკოსების შემდეგ ხომ არ გეგმავთ, რომ გარკვეული დაწესებულებების ტესტირებას, ანუ მედიკოსების შემდეგ ვის შეიძლება რომ ჩაუტარდეს ტესტირება? რაიმე გეგმა ხო არ გაქვთ ან მონახაზი? ჩვენ მიყვებით სამინისტროს ალგორითმს. ამ ალგორითმის თანახმად პრევენციული სახით ტესტირება რეკომენდებულია იმ ჯგუფებისთვის, ვინც არის განსაკუთრებით მაღალი რისკის. ამაში შედის სამედიცინო პერსონალი, შედის თავშესაფრებში მცხოვრები პირები, ასევე შედის ის პირები, ვინც საქმიანობს ორგანიზებულ ჯგუფებში. ამ ორგანიზებული ჯგუფებიდან ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ჯარის მოცვა, ასევე სამედიცინო პერსონალის მოცვა. შემდეგი ჯგუფი აუცილებლად იქნება ფსიქიატრიულ დაწესებულებებში დასაქმებული და ასევე იქ მცხოვრები ბენეფიციარები, თავშესაფრებში მყოფი პირები და ასევე ამავე ჯგუფს მიეკუთვნება სამონასტრო კომპლექსებში მცხოვრები პირები და მათთვისაც რეკომენდებულია ანტისხეულების ტესტირება. ასევე ჩვენ უკვე გვაქვს შესაძლებლობა ანტისხეულების ტესტირება ჩავატაროთ იმ პირებში, ვინც ასრულებს თავიანთ იზოლაციის პერიოდს იმის გამო, რომ იყვნენ კონტაქტში დაავადებულ პირებთან დიდ ორგანიზებულ ჯგუფებში, მაგალითად საერთო საცხოვრებელში თუ მოხდება ესეთი შემთხვევა, ან რომელიმე დასახლებაში, სადაც ორგანიზებული ჯგუფი ცხოვრობს, ეს იქნება შემდეგი პრიორიტეტული ჯგუფი ამ ტესტირებისთვის. ანტისხეულების ტესტირებისთვის. გასაგებია. რამდენიმე დღეში 2 თვე შესრულდება, რაც ქვეყანაში COVID-19-ის პირველი შემთხვევა დადასტურდა. ამ ხნის განმავლობაში რამდენად საკმარისია სპეციალისტების ცოდნა ამ ვირუსის შესახებ, ხომ არ არის სიახლეები, მაგალითად, ახასიათებს თუ არა სეზონურობა ან ამ დაავადების გადატანის შემდეგ ვითარდება თუ არა მაგალითად ადამიანს მყარი იმუნიტეტი? ყველას გვინდა და ძალიან ველოდებით იმ სიახლეს, როდესაც მსოფლიო მეცნიერების ჯგუფი დაბეჭდებით იტყვიან, რომ ამ ვირუს სეზონურობა ახასიათებს ამინდის დათბობასთან ერთად უნდა ველოდოთ მის გაქრობას. ჯერჯერობით ესეთი მყარი დასკვნა სამწუხაროდ არ არსებობს, მაგრამ მაინც ველოდებით იმ სეზონურობის მომენტს, რომელიც შესაძლებელია, რომ ამ შემთხვევაში ჰიპოთეტურია, მაგრამ გამორიცხული არ არის, რომ გამართლდეს. რაც შეეხება სიახლეებს და იმას, თუ რამდენად მიყვება ქართული სამედიცინო საზოგადოება COVID-თან დაკავშირებულ სიახლეებს, აქ ძალიან კარგი მზაობა არსებობს და მაღალი პროფესიონალიზმი ზოგადად ამ სფეროში, ამ
რამდენად კლინიკური ჯგუფი, ვინც ხელმძღვანელობს კლინიკური პრაქტიკის გაიდლაინის შემუშავებას და ასევე იმ რეკომენდაციებს გასცემს სამედიცინო პერსონალისთვის, არის ძალიან მაღალ კვალიფიციური და ყოველდღიურად ჩართულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციასთან მიმდინარე კონსულტაციებში. ჩვენ ველოდებით ასევე ქვეყნის შეერთებას, ეგრეთ წოდებულ სოლიდარობის კვლევასთან, რომელსაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ხელმძღვანელობს ევროპის რეგიონის ქვეყნებისთვის, რაც მოგცემს შესაძლებლობას 4 ექსპერიმენტული მიმდინარეობა COVID-ის საწინააღმდეგო მკურნალობის გახდეს მარტივად ხელმისაწვდომი ჩვენი პაციენტებისთვისაც, თუმცა დღესაც ყველა შესაძლებლობა, რომელიც რომელიმე ქვეყანა მიცის და რაც ოდნავ მაინც ეფექტიანი იყო ამ მიმართულებით, ცნობილია ჩვენი კლინიცისტებისთვის და ისინი მზად არიან გამოიყენონ ეს შესაფერის შემთხვევებში. ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, მზაობა ძალიან მაღალია და ამას ჩვენ შევინარჩუნებთ აუცილებლად. და ბოლოს, როცა პიკის შესახებ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია და არ იციან ადამიანებმა რამდენ ხან მოუწევთ თვითიზოლაციის დაცვა. გაურკვევლობაში ყოფნა არ არის მარტივი. თქვენი შეფასების როდისთვის შეგვიძლია ვივარაუდოთ შეზღუდვების შემსუბუქება? ჩვენ უნდა წარმატებით გავიაროთ მომდევნო 2-3 კვირა. ანუ თუ ჩვენ მომდევნო 2-3 კვირას გავივლით ისევე ეფექტურად, როგორც აქამდე გავიარეთ ეს პერიოდი, შემდეგ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ გამოვიდეთ და როგორ გამოვიდეთ ამ შეზღუდვებიდან უსაფრთხოდ. ამისთვისაც არსებობს, რა თქმა უნდა, შესაფერისი მექანიზმები, ესეც დაემყარება ეპიდემიის საფუძვლიან ანალიზს და როგორც კი ჩვენ ეპიდემიის მიმდინარეობის სურათი მოგცემს უსაფრთხოდ სიტუაციის შერბილების და კონტროლის ზომების შერბილების საშუალებას. რა თქმა უნდა, ეს მომენტი არ დააყოვნებს და ჩვენ ამაზე პირველ რიგში ვამცნობთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს იმყოფება იზოლაციაში, რომელიც ედმიწევნით კარგად იცავს დისტანცირების მეთოდებს, მაგრამ მომდევნო 2-3 კვირა იქნება კრიტიკული იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეს მიღწევები, რადგან ჩვენი დღევანდელი გავრცელების ტემპი მართალია დაბალია, მაგრამ მაინც შემთხვევის გადაცემა ადამიანიდან ადამიანზე არის საკმაოდ საყურადღებო და ამდენად ჩვენ უნდა დავრჩეთ ამ რეჟიმში კვლავაც გარკვეული პერიოდი. აი, როდესაც გაივლის ეს 2-3 კვირა შემდეგი და ვნახავთ როგორ წავა სურათი და მე იმედი მაქვს, რომ ამგვარი დაცვის პირობებში ტენდენცია უნდა იყოს კეთილსაიმედო, შემდეგ უკვე დაუბრუნდებით შესუსტების, ანუ შერბილების ღონისძიებებს და დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც დღეს რჩება თვითიზოლაციაში და ძალიან გვეხმარება იმაში, რომ ეპიდემიის მიმდინარეობის ესეთი ტენდენცია შევინარჩუნოთ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით მოამბის შეკითხვებს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია პასუხობდა.